საოცნებო არის ნებისმიერ ასაკში, ნებისმიერ ფორმატში და ჩვენ გვერგოწილად გასახურებელი ბოლო თამაში სწორედ ახალ ზელანდიასთან და აი გუნდები გამოდიან უკვე მოედანზე და სულ მალე დაიწყება ეს შეხვედრა. საუკეთესო მსაჯიც არის ამ წუთას მთელ მსოფლიოში და ის იქნება დღევანდელი შეხვედრის მთავარი არბიტრი. დაიწყო შეხვედრა, შეიყვანეს ზელანდიელებმა ბურთი თამაშში და სანამ რამე ისეთი საინტერესო მოხდება მანამდე საუკეთესო ახალგაზრდა წლევანდელი ახალი ზელანდიის 7500 და დღეს თამაშობს ჩვენთან გარემარბად პირველი დარტყმა მივიღეთ ეს ბოჭვა, თუმცა ვერ შეასრულა მახარაძემ. კომბინაცია ცრუ მოლი, ველოდებოდით ბიძგს და აგვიანა გადასვლა. კი ბატონო, მათე მახარაძე ერთ-ერთი ყველაზე ახალგაზრდა არის, ორი გვყავს 18 წლის. გარედან დავიწყეთ ეს შეტევა და 5 მეტრიანამდე მივედით, აქ გავათამაშეთ ბურთი და განვახორციელეთ პირველი მიძალება ფორვარდებით. შიოშვილი და არის პირველივე მისგან. გაისროლა ერთი მბოჭავი, ძელებს შუა დაამიწა ბურთი და განმეორებით ვადევნებთ ახლა თვალს. შიოშვილი შემდეგ შემორბენზე წამოვიდა, წავიდა ერთი მბოჭავი ქვევით, მეორე ზევით, აი სულ რაღაც არამიას გადაცდა, მაგრამ შიოშვილამდე მაინც მივიდა ბურთი. შევინარჩუნეთ გაჭირვებით. ხაზზე გავშალეთ სალდაძე, შეგვიძლია კიდევ უფრო გამწვავება, კარგია ზვიადაძე ფეხით თამაშობს და თამაშობს ისე რომ კიდეზე გადადის, მანძილი მოვიგეთ, საკმაოდ დიდი მანძილი დავფარეთ ხელით, ასე ისევ. შანსი დიდი იყო ამისი, რომ მივიღო. ჯარიმას. ან ჯარიმა. პირველ რიგში ხო აი და რასაც ვუფრთხით ხო, რომ აქ კიდევ ერთხელ გაიჭრა ხაზი, ბრწყინვალედ. ამ მოგდება რა ლამაზი იყო ლეონიდე სალდაძე გაგრძელებას ეძებს გარეთ, ბრწყინვალე ეპიზოდი ჩვენი ნაკრების შესრულებით. კიდევ ერთი ლამაზი პასი შევინარჩუნეთ. ზვიადაძე იყო სალდაძესთან ერთად და იქამდე ვერ დავინახე ხაზი ვინ გაჭრა. რა მაგარი შეტევები მოგვაქვს ჩვენი 22-დან. გარეთა მხარეს ბარბაქაძე დადგა ფეხზე, კიდევ უფრო წინ წაიღო, მაგრამ ბურთზე არ უნდა ჩავუშვათ. ახლა ჩავარდნილიც იყო ზელანდიელი, მეტი სისწრაფე რაკში და კიდევ უფრო გამწვავდება, რა ლამაზია ეს ეპიზოდიც. გაჭრა ჩხორთოლიამ ხაზი და არის მიყოლაც, ჰქონდა წინსვლა. ტექნიკური არსენალი, ოუ, რა ბოჭვა შეასრულეს. დერეფანში ზელანდიისაა ბურთი. მოიგეს სუფთად და გაიტანეს სწრაფადვე ხაზში. ცენტრალურ ზონაში, როგორც ესე სუფთად რანაირად გავაჭრევინეთ ხაზი, ცრუ მოძრაობებით გრძელდება, მაღალი ბოჭვა არ უნდა გაგვეპაროს. ერთი ამოსუნთქვით გაიარეს ნახევარი მოედანი ახალზელანდიელებმა, კიდევ ერთი ლამაზი გადაცემა, შიგნით შემოbrunება. ძალიან ლამაზი რაგბი ითამაშეს, კარგად იბურთავეს ზელანდიელებმა, თუმცა საბოლოოდ დაკარგეს ბურთზე კონტროლი ნიკა ხალვაში ბურთით. ბურთი, მაგრამ მაინც შევინარჩუნეთ, ცოტა დაგვიანდა ბურთის გადაცემის გაკეთება, მან აგვრია, გაიჭრა ხაზი, მაღალ სისწრაფეზე, ვერავინ შეძლო უკვე ზელანდიელი მორაგბის დაწევა. წინ გადის, ახლა აი განმეორებით ეს ეპიზოდი. აი ამ გადაცემის შემდეგ ვეღარ მოვახერხეთ ბურთის დამორჩილება და მერე უკვე კონტრშეტევაზე ბოჭვაც ვეღარ შევასრულეთ, ორი ბოჭვა გაფუჭდა. მეორე ტაიმში უკეთესად გამოვიყურებით შერკინებაში. კი, ვიმძლავრეთ. რადაც მივაწექით, გამოვიდა ბურთი უპირატესობის ქვეშ ვიქნებით, შევიდა ბარბაქაძესაც კარგად ვიყენებთ მის ფინლანდიასთან გამარჯვების შანსი გაქვს. სხვანაირად გული ალბათ არ გაგიშვებს, ხო? დასტაბილურდა და აი აქ კიდევ ერთხელ მივაწექით შიოშვილი, ლამაზი ამოგდება! ბრწყინვალე ეპიზოდი! კი ბატონო, ტაბატაძე ლელოს ავტორი. თუმცა იქამდე რა გადაცემა გააკეთა დავით ციკლაურმა ზელანდიური გადაცემა ახალ ზელანდიასთან. კი ბატონო. შიოშვილის მიძალება, წიკლაურის პასი სპენსერის პასი და ნახეთ განმეორებით ერთად დავტყვეთ შიოშვილმა დააბა თავისი მორაგბე და ციკლაურმა კი ორივემ ძალიან დიდი სამუშაო გასწია, მოლით ცდილობს ახლა ზელანდია ფონს გასვლას, კარგი ბიძგი მოგვწეს, წინაც მიიწევს. როგორც ჩანს, თეთრი მოთამაშესგან წავიდა მიწაზე ეს მოლი. ახლოს ცენტრალურ ზონასთან აკეთებენ პნევმატურ დარტყმებს ზელანდიელები, წინსვლა აქვთ კარგი, ამჯერადაც გაგვიფუჭდა ბოჭვა, უკან ვიხევთ. ხო, ეხა ძალიან სახიფათო შეტევა აქვს ზელანდიას. იყვანა ზვიადაძე და აქ ფაქტობრივად გარდაუვალი იყო ლელო, უპირატესობა ჰქონდათ რაოდენობაში ზელანდიელებს და ეს კი უკანა ზონაში გათამაშებული ბურთი ზვიადაძეს იქ შანსი ნაკლებად არა, კი. მღლეტავმა მარჯვნივ გაშალეს. რობერტმა ნოდერმა, დავით ლევაია. ბურთის წაღება კარგი იყო, ამოვაცალეთ და მე რამდენად ვაკეთებთ ამას, რაქებში ვაწუხებთ ზელანდიას. ძოძუაშვილი რა კარგად თამაშობს, თავადვე მიხვა ამ ბურთს. და აი ამ წნეხმა შექმნა ზუსტად ის, რომ შანსი მივიღეთ მეტოქის 22-ის შუა ზონაში, შუა წერტილში. ამ ასაკში რამდენიმე დიდი გამარჯვება გვაქვს, იქ არგენტინა გვყავს დამარცხებული, ირლანდია გვყავს დამარცხებული, მაგრამ ზელანდიისთვის არასოდეს მოგვექნა. კი, მაშინ სხვა სამწვრთნელო შტაბი იყო, რომელმაც უდიდესი დანატოვარი შეუქმნა ამ სამწვრთნელო შტაბს და რაზეც დაშენდა უკვე ეს ნაკრები. ვაწვევით. 2016 წელს ავედით ამ უმაღლეს დონეზე და იმის შემდეგ რეგულარულად ვთამაშობთ ამ მოწინავე ერთადერთი მეორე რანგის გუნდი ვართ, უპირატესობის ქვეშ ვთამაშობთ, უნდა გამოვიყენოთ ეს მომენტი. მოიპანა! კიდევაც ლელო, ნარსია გახდა გუნდის კაპიტანი ლელოს ავტორი. ალბათ ექნება რაღაც სიურპრიზები შენახული იმ ოფიციალური თამაშებისთვისაც. ლუკა ნარსია. ანგარიშია ლელო განმეორე. და უმნიშვნელოვანესი არის აი ამ ტურნირში ესე რეგულარულად რომ მონაწილეობთ. ადრეული ასაკიდან. ხა ზელანდიასთან რო ესე გაქვს ნათამაშები, უფროსობაში უკვე ჯარიმის უპირატესობა გამოვიმუშავეთ. აღარ გაათამაშა ციკლავებმა სწრაფად. იმდენჯერ დაჯარიმდნენ ამ კომპონენტში, რომ უკვე მსაჯმა თამაში მახსოვს მაშინ. კი, მაგრამ ბოლოში მაინც დიდი სხვაობით წავაგეთ ის შეხვედრა. ჩამოყალიბდა მოლი, წინ მივიწევთ, შემოეშალათ დაცვის მოლი ზელანდიელებს, აქაც თუ უპირატესობა გამოვიმუშავეთ, ეს იქნება შესანიშნავი. არის უპირატესობა და არის გაზრდილი შანსი ამ შეხვედრის კიდევ უფრო უკეთესად წარსამართად. ციკლაური გაიტანა, მალევე არ უნდა დავკარგოთ აქ დემეტრე დევდარიანი წამოდგა გაჭრა ხაზი, ამოგდება ფეხი მიარტყა. ბოლომდე სრულყოფილად ვეღარ აღმოიფხვრა. მოვიგეთ ბურთი, ბარამიამ მოახერხა. და ისევ კარგი ბიძგი მოუნაცვლეთ. ღერძი ვაწვევით. აქ მე მგონი თამაშგარიდან არიან. აი დაველოდოთ მაინც ნიკას ჩანს, ნიკას ხელს გამოიშვირა და არის უპირატესობა. მოწყდა ჩვენი კვაჭი არის! არის! ბრავო! ირაკლი ყოლტაია ლელოს ავტორი საქართველო ზელანდიას ამარცხებს რუსთავში. დრო ფაქტობრივად აღარ არის, არ ვიცი წამები თუ არის დარჩენილი, მაგრამ წინ გარდასახვაა შესაძლებელი. გარდასახვისთვის და უდიდესი დღე სარაგბო ფორმაციის ნაკრები რო ავიღოთ, აქამდე ჩვენ ზელანდია არასოდეს სამბავე დრო დამთავრებულიაო, აგერ ნიკა მას თქვა და უკვე თანამატჩები ესეც გამარჯვება. გარდასახვა არაზუსტი იყო და საბოლოოდ ეს არაფერს ნიშნავს 22-19 საქართველოს ნაკრები არის გამარჯვებული ახალ ზელანდიასთან და იდეალურ განწყობაზე და ხასიათზე ხდება ოცნებელთა ჩემპიონატს. ახალგაზრდა იყო ანდრია ყოლბაია ბოლო ლელოს ავტორი. ხო, არა აქვს მაგასაც გადამწყვეტი მნიშვნელობა, აგერ ვხედავთ როგორი გახარებულები არიან ჩვენი მორაგბეებიც და ჩვენი მოთამაშეებიც. ამ სამწვრთნელო შტაბმა ამ.